Momdevno etapze 90-იანი წლებიდან დღემდე ის პასუხისგებელი იყო იქ მომხდარი ადამიანის უფლებების დარღვევისათვის მათ შორის ეთნოწმენდაზე, რადგან ის აკონტროლებდა ამ ტერიტორიას, ამ პირებს, ამაზეც მოგვიანებით გესაუბრებით უფრო დეტალურად. Და მესამე მნიშვნელოვანი იყო ჩვენთვის ასევე, რა თქმა უნდა, მორალური სატისფაქციის მიღება, რომ საერთაშორისო საზოგადოებაში იარსებებდა ერთიანად ობიექტურად ჩამოყალიბებული სამართლებრივი შეფასება იმ ადამიანის უფლებების დარღვევისა, რომელიც მოხდა ან 90-იან წლებში, ან 2008 წელს. Აქედან გამომდინარე, ჯერ კიდევ სანამ აგვისტოს ომი მოხდებოდა, საქართველო ორი სასამართლოს მიმართულებით ამ საკითხზე მუშაობდა. ეს არის სტრასბურგის სასამართლო, ადამიანის უფლებათა დაცვის სასამართლო, სადაც ხშირად საქართველოს სხვათა შორის მხარს უჭერდა აფხაზეთის და ცხინვალის რეგიონის ტერიტორიაზე ადამიანის უფლებების დარღვევის შემთხვევაში საქმის ინდივიდუალური განაცხადის წარება სტრასბურგში. Rata damgari rusetis pasuhisgebloba rogorc sahemtsiposi romelic am teritoriebze akhortsiereba efektur kontrols. Es mishnelovania samartlebrivat, imitom rom dadgeboda sahemtsipos pasuhisgeblobis sakitkhi adamies upravebis kutkhit eurosabchos sirtseshi manitse. Aseve iqo saubari martsajulebis saertsheriso sasamartlo, romelze da aseve gesaubrebit dges da ganikhlas sahemtsipota shoris davebs. Es aris სასამართლო, რომელიც გაეროს ფარგლებში არსებობს, მასაც განეხილა საქართველოსა და რუსეთ შორის დავა. სამწუხაროდ, რეალურად ამის შესაძლებლობა არ იყო პროცედურულად, რადგან რუსეთი არ ვრცელდებოდა გაეროს წესდება, რომლის ნაწილიც არის სასამართლოს წესდება. Და შესაბამისად, საქართველოს 90-იან წლებში თუ იგივე 2008 წლის ომის ბევრ სამართლებრივ ფაქტთან დაკავშირებით არ შეეძლო და ვერ შეძლო საქმის წარება მართლმსაჯულების საერთაშორისო სასამართლოში. მას ასევე იცნობენ როგორც International Court of Justice, ICJ, რადგან სასამართლოს იურისდიქცია არ ექნებოდა. Ეს რატო არის მნიშვნელოვანი? Იმიტომ რომ ძალიან ხშირად ისმის თავისოზე 2008 წელს ისმოდა არგუმენტები, რატო არ მიგვა იგივე აგრესიასთან დაკავშირებით, რუსეთის მხრიდან ძალის გამოყენებასთან დაკავშირებით ამ სასამართლოში საქმე. დიდი სიამოვნებით წავიღებდით, მაგრამ უბრალოდ ამაზე იურისდიქცია სასამართლოს არ ექნებოდა და ვერ ვიდავებდით. ამიტომ საჭირო იყო ძალიან კონკრეტული, ასე რომ ვთქვათ, სფეროს მოძებნა, რომლის ფარგლებშიც სამართლებრივად საქართველოს ექნებოდა იურისდიქცია, უბრალოდ სასამართლოს ექნებოდა იურისდიქცია და მხარეები ექნებოდნენ საქართველო და რუსეთი. Აქვე მინდა აღნიშნო, რომ ამ მორალური და სამართლებრივი კმაყოფილების გარდა ალბათ ძალიან მნიშვნელოვანი იყო, როდესაც გადაწყვეტილებას ვიღებით რამოდენიმე სასამართლოში სახელმწიფოთა შორის დავის წაღების კუთხით, ასევე იმ მორალურ კმაყოფილებაზე, რომელსაც საზოგადოება მიიღებდა, განსაკუთრებით ის იძულებით გადაადგილებული პირები, რომლებიც ძირითადად წარმოადგენდნენ ამ დავის საგანს. მოგვიანებით, როდესაც შინაარსები საუბრებ ამ დავის სტრასბურგში და ჰააგაში არსებულ დავებზე, უფრო ნათელი გახდება ამის მნიშვნელობა. მაგრამ რა თქმა უნდა, როდესაც გადაწყვეტილებას იღებდა საერთაშორისო სასამართლოებში წაიღო საქმე, აქვს ამას თავისი მინუსი. პირველი, რომ შეიძლება სასამართლომ განაცხადოს, რომ მას არ აქვს იურისდიქცია ამ საქმეზე, ან გასჯა და არ მიიღოს და შესაბამისად წააგოს საქმე, ან მეორე მოიგოს საქმე, მაგრამ მორალური სატისფაქციის გარდა, როგორც წესი, ნებისმიერ საერთაშორისო სასამართლოში, როდესაც მიდიხარ, შენ ითხოვ კომპენსაციას, ეს არის ფინანსური, ასე რომ ვთქვათ, რეპარაცია დადგენილ ზიანთა მიმართებაში და ამის გადახდა. აქვე გეტყვით, რომ ამ საერთაშორისო სასამართლოების ძირითადი პრობლემა არის სწორედ ის, რომ სახელმწიფოთა შორის დავებში ნაკლებად ხდება ფინანსური ანაზღაურების, ანუ კომპენსაციის გადახდა. Თუმცა, როდესაც, ასე რომ ვთქვათ, სამართლებრივი ფაქტის დადგენას და მორალური ზიანის ანაზღაურებას ალბათ მატერიალურ ნაწილთან შეადარებ სახელმწიფოს კუთხით, ისევე როგორც ადამიანებისათვის იმის, ასე რომ ვთქვათ, ჩამოყალიბების კუთხით, რომ როგორც იქნა საერთაშორისო საზოგადოებამ აღიარა, ვინ არის დამნაშავე ადამიანის უფლებების მასიურ დარღვევებში, ალბათ დამეთანხმებით, რომ მაინც ღირს სასამართლოებში წასვლა.
Ako getvut kidev ert rames, razets mogvianebit mogaxsenebt, tumtsa es ar aris ofitsialuri pozitsia, magram ra tkma unda sasamartos gadatsvotilebebze zalyan khshirat gavlenas axsnet sasamartos shemadgemoba. Da, ერთ-ერთი სასამართლო შემთხვევაში ამაზე ჩვენ მიგვაჩნია, და ეს არის ჩემი პირადი პოზიცია და ვერ ვიტყურო ეს იყო სახელმწიფოს პოზიცია, გავლენა იქონია სასამართლოს შემადგენლობა გადაწყვეტილების მიღების პროცესში. Და მეორე ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ასევე საერთაშორისო საზოგადოების პოზიცია ამა თუ იმ საკითხისადმი, რომელსაც სასამართლო განიხილავს. Რატო? Იმიტომ რომ ამით ასე თუ ისე ხელმძღვანელობს ასევე სასამართლო გადაწყვეტილების მიღების კუთხე. Რატო ვაქცევ ამას ყურადღება ეს? Იმიტომ რომ საქართველოს მიქონდა თემატურად ისეთი საკითხი ერთ-ერთ საერთაშორისო სასამართლოში, რომელიც არის ჩვენთვის მტკივნეული, მაგრამ ასევე მნიშვნელოვანი საერთაშორისო საზოგადოებისათვის. Ეს არის იძულებით გადაადგილებული პირების საკითხი, მათი ეთნიკური წმენდა და მათი დაბრუნების უფლება, რაც მაგალითად მნიშვნელოვანია ევროპისათვის, განსაკუთრებით მართალია მაგალითად ჩვენთვის არ არის ეს, ასე ვთქვათ, მაგალითი კარგი სხვა საკითხების კუთხით, მაგრამ კოსოვოს შემთხვევაში, როდესაც იძულებით გადაადგილებული პირების დაბრუნების უფლების აღიარება და ჩამოყალიბება მოხდა ადამიანის უფლებების კუთხით, რადგან სწორედ ევროპა მხარი დაუჭირა ამ ადამიანის უფლებების სამართლის განვითარებას. Მაგრამ მეორეს მხრივ, მაგალითად ჩვენთვის აღმოჩნდა, რომ წამგებიანი იყო მართლმსაჯულების საერთაშორისო სასამართლოში ადამიანის უფლებების კონვენციით წასვლა, რადგან ეს სასამართლო აღმოჩნდა შედარებით უფრო კონსერვატიული და ურჩევნია განიხილოს ის საქმეები, რომელიც სახელმწიფოების შორის უფრო სტანდარტული საერთაშორისო საჯარო სამართლის საკითხებს ეხება და მიაჩნია, რომ ადამიანის უფლებების საკითხებში არსებობს შიდა სტრუქტურები და ასევე ვთქვათ იგივე გაეროს ინსტიტუტები, რომლებიც განიხილავენ ადამიანის უფლებების დარღვევებს და სახელმწიფოთა შორის საჩივებს კომიტეტების მეშვეობით. Ეხლა რაც შეეხება თვითონ სასამართლოებს, ყველაზე ხშირად ამ ბოლო პერიოდში საუბრობდნენ საერთაშორისო სასამართლოზე, International Criminal Court-ზე. რომ იცოდეთ, ზოგიერთი უმეტესობა თქვენთაგანი ალბათ იურისტი აქვს, მაგრამ მაინც იმათვის, ვინც არ არიან იურისტები, ჰააგაში არის ორი სასამართლო. Ერთი ეს არის მართლმსაჯულების საერთაშორისო სასამართლო, ICJ, International Court of Justice, რომელზეც მოგვიანებით ვილაპარაკებ, მაგრამ ასევე არის სისხლის სამართლის საერთაშორისო სასამართლო. Სისხლის სამართლის საერთაშორისო სასამართლო ეს არის სასამართლო, სადაც ინდივიდუალური პასუხისმგებლობა დგება. Მას აქვს კონკრეტულ დანაშაულებთან მიმართებაში იურისდიქცია, ეს არის გენოციდი, ადამიანურობის წინააღმდეგ მიმართული დანაშაული, ომის დანაშაულები და აგრესია. აქედან დე ფაქტო ის იურისდიქციას ახორციელებს სამ დანაშაულებთან მიმართებაში, რადგან აქამდე აგრესიის განმარტება არ არსებობდა. წესდება ზოგადად სასამართლო შეიქმნა საერთაშორისო ხელშეკრულების საფუძველზე, ანუ როდესაც სასამართლოს წესდება იქმნებოდა, ფაქტიურად სახელმწიფოები შეთანხმდნენ იმ დანაშაულების დეფინიციაზე, რომელზეც სასამართლოს ექნებოდა იურისდიქცია და რომლის მიხედვითაც გაასამართლებდა პირებს. სამწუხაროდ, როდესაც შეიქმნა ეს სასამართლო, შეუძლებელი იყო აგრესიის დეფინიციაზე შეთანხმება. Ალბათ ბუნებრივია, იმიტომ რომ ძირითადად აღმოჩნდებოდა, რომ ნებისმიერი სახელმწიფოს პირი, ასე ვთქვათ, თანამდებობის პირი პასუხისმგებელი იქნებოდა მეორე სახელმწიფოში ინტერვენციისათვის. ეს არის ძალიან მარტივად, რომ უტრირებულად რომ გავაკეთოთ აგრესიის განმარტება. ამიტომ ძალიან დიდი ხნის განმავლობაში არ არსებობდა აგრესიის განმარტება, მხოლოდ დაახლოებით ერთი წლის წინ მოხდა ეს და ის ჯერ კიდევ ძალაში არ შესულა. სავარაუდოდ ალბათ 2017 წელს შევა ძალაში, თუ საქმის რატიფიკაციას მიიღებს ეს ახალი განმარტება. მაგრამ თავისთავად ჩვენთვის საინტერესო არის ზემოაღნიშნული სამი დანაშაულიდან ალბათ ორი დანაშაული. ეს არის ადამიანურობის წინააღმდეგ მიმართული დანაშაული, რომელშიც ჩნდება ეთნოწმენდა და ომის დანაშაული. ეს არის დანაშაულები, რომელსაც მხარეები ჩადიან საომარი მოქმედებების დროს. ასევე სასამართლომ თავიდანვე განსაზღვრა, რომ ის გაასამართლებდა მხოლოდ მაღალი თანამდებობის პირებს, ხოლო დაბალი თანამდებობის პირებს, ანუ ჩვეულებრივი ჯარისკაცების მიმართ ის ნაკლებად, ჩვეულებრივი ჯარისკაცების ნაკლებად დაინტერესდებოდა და ეს იყო უფრო შიდა მართლმსაჯულების როლი, ანუ
საშიდა სასამართლოებს, ქვეყნაში და სასამართლოებს უნდა ეზრუნა ამ საკითხთა მიმართებაში. Ჩვენთვის ასევე ალბათ მნიშვნელოვანი არის სასამართლოს ასე რომ ვთქვათ ამოქმედების triggering mechanism. Ის არის დამყარებული კომპლიმენტარულობის პრინციპზე. Რაც იმას ნიშნავს, რომ ის ეხმარება შიდა მექანიზმს და არ აქვს უპირატესი ძალა შიდა სასამართლოებთან მიმართებაში. Სასამართლო მაშინ ერთვება ქვეყანასთან ან მიმდინარე ფაქტებთან მიმართებაში და გადაწყვეტილებას იღებს, რომ გამოიძიოს ზემოაღნიშნული დანაშაულები, თუ ქვეყანას არ სურს ან არ ძალუძს გამოიძიოს თვითონ მომხდარი ფაქტები, is unwilling or unable. Ასევე ძალიან მნიშვნელოვანი და საქართველოსთან მიმართებაში ასე წინა ყურადღება გავამახვილო არის ორი ფაქტორი. ერთი, სასამართლომ რომ დაიწყოს გამოძიება უხეშად რომ ვთქვა, ან რომ თქვას, რომ მას აქვს პოტენციურად იურისდიქცია ჩადენილ დანაშაულებთან მიმართებაში, აუცილებელია რომ დანაშაული ჩადენილი იყოს ან იმ სახელმწიფოს მიერ, რომელიც არის სასამართლოს წესდების წევრი, ტერიტორიულობის პრინციპი, შესაბამისად, რაც იურისტები ხართ, ან იმ სახელმწიფოს მოქალაქის მიერ, რომლის სახელმწიფოც არის წესდების წევრი, პირის მიმართ იურისდიქცია, personality jurisdiction. ჩვენს შემთხვევაში ალბათ ყველაზე დიდი პრობლემა ის არის, რომ საქართველო არის ამ სასამართლოს წესდების წევრი, ხოლო რუსეთის ფედერაცია არ არის. შესაბამისად, მართალია, თქო რომ დაუკვირდეთ იურისდიქციულ ელემენტებს, მაინც სასამართლოს ჰიპოთეტურად აქვს იურისდიქცია განიხილოს რუსეთის ფედერაციის მოქალაქეების მიერ ჩადენილი დანაშაული, თუ კი ეს დანაშაული ჩადენილია საქართველოს ტერიტორიაზე, და ეს ასეც არის, რადგან როგორც იცით, 2008 წლის ომი, აგვისტოს ომი მოხდა საქართველოს ტერიტორიაზე და შესაბამისად იურისდიქციულად ჯდება სასამართლოს ასე ვთქვათ გასჯადობის ქვეშ, მაგრამ ალბათ პრობლემატური იქნება და საინტერესო იქნება, რამდენად პოტენციურად რუსეთის ფედერაცია ითანამშრომლობდა სასამართლოსთან გამოძიების დროს. ამის პრაქტიკა ჯერჯერობით სასამართლოს არ აქვს, რადგან აქამდე სახელმწიფოები, რომლებიც ასე რომ ვთქვათ, რომლებიც ნაკლებად იყვნენ დაინტერესებული მართსაჯულებით და ნაკლებად უნდოდათ სასამართლოს ცხვირი ჩაეყო მიმდინარე გამოძიებაში ან იმ დანაშაულებში, რომელიც ჩადენილი იყო ამა თუ იმ სახელმწიფოს მიერ, რომელიც წევრი არ იყო სასამართლოს წესდების, როგორც წესი სასამართლოს სთან მიმართება ხდებოდა გაეროს უშიშროების საბჭოს მიერ. ანუ მექანიზმით, რომელიც იყო იძულების მექანიზმი და აუცილებელი იყო, რომ გაეროს უშიშროების საბჭოს, სადაც რუსეთიც ხუთი მუდმივი წევრის ერთ-ერთი წევრია, თანხმობა განეცხადებინა ამასთან მიმართებაში, რაც საქართველოში ისევ და ისევ იქნება პრობლემა. ანუ ჩვენ ნაკლებად გვექნება უშიშროების საბჭო, როგორც მექანიზმი, რომელიც შეიძლება გამოვიყენოთ რუსეთთან მიმართებაში, რომ მას ვთხოვოთ ითანამშრომლოს სისხლის სამართლის საერთაშორისო სასამართლოსთან. ეხლა მეორე, რაც არის ასევე ძალიან მნიშვნელოვანი, ეს არის თუ როდესაც გითხარით, რომ სასამართლო გარკვეულ ეტაპზე ერთვება, ის თავიდანვე არ იწყებს გამოძიებას კონკრეტულ ფაქტებთან მიმართებაში. სასამართლოს აქვს უხეშად, რომ ვთქვათ, ადრე საქართველოში არსებული სისტემის მსგავსი მოკვლევის ეტაპი, preliminary examination, როდესაც ის აკვირდება ქვეყანაში მიმდინარე გამოძიებას და შემდეგ ამ დაკვირვების საფუძველზე იღებს გადაწყვეტილებას, დაიწყოს გამოძიება თუ არა. წინასწარი მოკვლევა, ეს preliminary examination, ხდება პროკურორის ინიციატივით, თუ კი მასთან მივიდა, დაგროვდა ინფორმაცია, რომ სასამართლოს იურისდიქციის ქვეშ არსებული დანაშაულები, მაგალითად ომის დანაშაული, გენოციდი ან ადამიანურობის წინააღმდეგ მიმართული დანაშაული ჩადენილი იქნა რომელიმე სახელმწიფოში ან სახელმწიფოთა შორის კონფლიქტის დროს, მეორე, თუ კი სახელმწიფო თავად მიმართა სასამართლოს და უთხრა, იცით რა, ჩემთან შერიღებული კონფლიქტი ან კონფლიქტის მიღმა მიდის მასიური ადამიანის უფლებების დარღვევა, რომელიც მაგალითად ადამიანურობის წინააღმდეგ დანაშაულს უტოლდება და მგონია, რომ თქვენ ამით უნდა დაინტერესდეთ, ან მესამე, უშიშროების საბჭო წარუდგენს სასამართლოს და ეტყვის, რომ დაინტერესდეს კონკრეტული შემთხვევით. ესეთი რამ მოხდა სუდანთან მიმართებაში, ალბათ გაგიგიათ იქ მიმდინარე გენოციდის შესახებ.
Oraculorii din asta are măcule avise etapze, valdebuliarul și aici au luat orira. Jurisdicțiul elemente bi, anul da, uite, tram de nat, și n-ar să obriu etana, și au le birom le bze țari sau bari, marsla ari, cea de nili, dat ma unde im informații, sa jaros, mirebuli informații, sa pot lozer omelți, mas magalitat, sa hemți poema, aserot cu atmiat o dezan, ar se vops sa etașuri să organizație bisangari și depși. Meure, dar unde strom, es danașaule cea de Ianțe, ori să hemți post teritoria Zeanț, ori mocala că e bismier, anul jurisdicțiul lui Mothona, tagma opile bulia, roma șeulia, da interes de sam sac mebit, da meure canșcea dobi sa ghetri. Anul cu sa hemți post, anul sa hemți poept, anul levițaria și era bu conflict și chartuli, da interes de am sa hemți post, am sa hemți poept bismier, ați armoe buli ca amuzie bit, marfla isinic, etil sindisierat, idieben, nim din are procese, tot cu adigive, omis danașa ან ადამიანობის წინააღმდეგ მიმართულ დანაშაულს და კიდევ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი, რომელიც ხშირად ავიწყდება და არის დააკვირდეს ასევე ამ დანაშაულების სიმძიმეს, ეგრეთ წოდებული გრევითი. Da imis da mihedvit, kada mihos, kada tkvetileba, წარმოადგენს თუ არა ესა თუ ის სიტუაცია ისეთ მდგომარეობას, რომ სასამართლომ მზადყოფნაშია დაიწყოს გამოძიება. Რა თქმა უნდა, გადამწყვეტი ამ შემთხვევაში არის სასამართლოსათვის აი ეს განსჯადობის საკითხი. Რამდენად ქვეყანა ან ქვეყნები თვითონ იძიებენ კეთილსინდისიერად ან შეუძლიათ გამოძიება. Მიმდინარე ან უკვე წარსულში არსებული დანაშაულების და მეორე რამდენად ამ დანაშაულების სიმძიმე იმდენად მნიშვნელოვანია, რომ ძალიან ცუდი ამას რო გეუბნებთ, ანუ სასამართლოს უღირს ამაზე რესურსები და თავისი დრო დაკარგოს და ღირს რომ ყურადღება მიაქციოს ამ საკითხს. Აქვე მე გეტყვით ერთ რამეს, სასამართლოს დღემდე აქვს ერთი ძალიან მნიშვნელოვანი პრობლემა. Ის რომ ძირითადი ასე ვთქვათ ძლიერნი ამ ქვეყნისანი ამერიკის შეერთებული შტატები მაგალითად რუსეთის ფედერაცია ჩინეთი არ არიან ამ სასამართლოს წესდების წევრები. Ანუ სახელმწიფოები თუ კი ამის თქმა შესაძლებელია პოტენციურად ვისაც ასე ვთქვათ ყველაზე დიდი შესაძლებლობა აქვთ ეს დანაშაულები ჩაიდინონ ნებითუმნებლიად საომარი მოქმედებების დროს ან როდესაც სამშვიდობო ჯარებს აგზავნიან, თქვათ იგივე სხვადასხვა სამშვიდობო ოპერაციების ფარგლებში, მათზე არცელდება ამ სასამართლოს იურისდიქცია. Და ძირითადად ის საქმეები, რომელსაც სასამართლო ამ ეტაპზე განიხილავს, გამოძიების ეტაპზე, ეს არის რვა. არის თითქმის, არის კი არა, ყველა არის აფრიკის კონტინენტიდან, ამიტომ ძალიან ხშირად ამ სასამართლოს ადანაშაულებდნენ, რომ ეს არის სასამართლო, რომელიც მხოლოდ ფერადკანიანებს მისცემს პასუხისგებაში. Ამიტომ სასამართლო თავიდანვე იყო დაინტერესებული, რომ რა თქმა უნდა ერთის მხრივ ეს მოსაზრება განეფანტა და დაიწყო დაინტერესება აფრიკის მიღმა არსებული მდგომარეობით. Და ალბათ ამანაც იქონია გავლენა, რომ საქართველოს შემთხვევით დაინტერესდა სასამართლო, მაგრამ ამავე დროს სასამართლო არის ძალიან ფრთხილი ნებისმიერი საქმის არჩევისას, რომლის გამოძიებასაც ის გადაწყვეტს. რატომ? იმიტომ რომ თუ სასამართლო ვერ გამოიძია და პასუხისგებაში ვერ მისცა ის ადამიანები, ვინც მაგალითად ჩაიდინეს გენოციდი ადამიანობის წინააღმდეგ მიმართული დანაშაული, მაშინ ამ სასამართლოს არსებობას აზრი არ აქვს. Da, ის აღმოჩნდება, რომ უძლურია ძლიერი სახელმწიფოების წინააღმდეგ, რაც არის ძირითადი კრიტიკა ამ სასამართლოსთან მიმართებაში. Შესაბამისად, ეს ორი ელემენტი ერთმანეთს აბალანსებს და ძალიან ფრთხილი იქნება სასამართლო გადაწყვეტილების მიღებისას, თუ კი დარწმუნებული არ იქნება ჩვენ შემთხვევაში, თუ კი გადაწყდა, რომ სასამართლომ უნდა გამოიძიოს საქართველოს ტერიტორიაზე მომხდარი დანაშაულები, შეძლებს თუ არა იგი, რომ რუსების პასუხისგებლობის საკითხი ისევე დააყენოს, როგორც მაგალითად ქართველების, თუ აღმოჩნდება, რომ რუსეთი ხელმიუწვდომელია მისთვის. Რამდენად ობიექტური გამოჩნდება სასამართლო საზოგადოებისთვის და უღირს მას ეს თუ არა. Ეხლა მე ამას თქვენ რასაც გეუბნებით, ეს არ არის ის, რაც დაწერილია და წესდებით განსაზღვრულია, მაგრამ ჩემი გამოცდილება კარნახობს, რომ სასამართლო ამაზე ფიქრობს და ნებისმიერი გადაწყვეტილების მიღებისას ზუსტად ამით ხელმძღვანელობს.
მისთვის არ არის მარტო მნიშვნელოვანი ჭეშმარი ტების დადგენა ნებისმიერ საქმეში. მისთვის მნიშვნელოვანია როგორც ახალი სასამართლოსთვის, რომ დაამტკიცოს, რომ ის არის ობიექტური სასამართლო ნებისმიერი სახელმწიფოს მიმართ და შეუძლია თუ კი გადაწყვეტილებას მიიღებს ძლიერი სახელმწიფოებით დასაჯოს. Ეხა საქართველოსთან მიმართებაში რა ხდება? Საქართველოსთან მიმართებაში სასამართლო დაინტერესდა მას შემდეგ, რაც საერთაშორისო უბრალოდ არასამთავრობო ორგანიზაციებმა და ინდივიდებმა მიმართეს სასამართლოს, რომ 2008 წლის ომის დროს მოხდა ადამიანის უფლებების მასიური დარღვევა. Ეს კომუნიკაციები, როდესაც მიიღო პროკურორმა, თავისი ინიციატივით დაიწყო წინასწარი მოკვლევა. Ამას მინდა მივაქციო ყურადღება. წინასწარი მოკვლევა იმას ნიშნავს, რომ სასამართლო საინტერესებს საქართველოში და რუსეთში, თუ კი მიმდინარეობს გამოძიება ომთან დაკავშირებით, ამის შესახებ, რომ მუდმივად იყოს ინფორმირებული, სანამ გადაწყვეტილებას მიიღებს, აინტერესებს თუ არა საქართველოს საქმით დაინტერესება. Მე აღარ ჩავდივარ იმ დეტალებში, რომელიც აქ არის დაწერილი, რადგან დროის სიმცირის გამო ალბათნელი იქნება ვილაპარაკოთ რა ფასაზეა, მაგრამ ასე ვთქვათ, წინასწარი მოკვლევის ეტაპი ფორმალურად სასამართლოს პროკურორის ოფისი აქ 4 ფაზად დაყოფილი. დღესდღეობით საქართველოს შემთხვევა იმყოფება მესამე ფაზაზე, ანუ სასამართლოს მიაჩნია, რომ საქართველოში უბრალოდ მიაჩნია, რომ ომის დროს მართლა იქნა ჩადენილი სავარაუდოდ ომის დანაშაულები და ადამიანურობის წინააღმდეგ მიმართული დანაშაულები, რა დანაშაულები ამაზე მოგვიანებით გელაპარაკებით ორ წუთში, როდესაც შიდა გამოძიებაზე გადავალთ და ახლა უყურებს, რამდენად კომპლიმენტარულობის პრინციპი არის დასცული და რამდენად მძიმეა ეს დანაშაულები იმისთვის, რომ მიიღოს გადაწყვეტილება გამოძიების დაწყების ან არ დაწყების შესახებ. Რაც შეეხება თვითონ პროცედურებს, ძალიან მცდარი იყო ამ ბოლო პერიოდში, როდესაც გაკეთდა განაცხადი, რომ თანამშრომლობდა სასამართლოსთან, ეს არის ტყუილი. საქართველო მუდმივად თანამშრომლობდა სასამართლოსთან და ძალიან მარტივია ამის შემოწმება, თუ კი შეხვალ სასამართლოს ვებსაიტზე და ნახავთ ყოველწლიურ ანგარიშს, სადაც დეტალურად არის მოცემული ინფორმაცია, თუ რამდენჯერ იყო სასამართლოს წარმომადგენლები ჩამოსული საქართველოში, ეს მოცემულია ვებსაიტზე, რამდენჯერ გაიგზავნა ანგარიში საქართველოს, ვთქვათ, იგივე სამართალდამცავი ორგანოების მიერ მიმდინარე გამოძიების შესახებ და ზოგადი ინფორმაცია, თუ რა მიმართულებით უყურებს სისხლის სამართლის საერთაშორისო სასამართლო, ან რა ელემენტები აინტერესებს შიდა გამოძიებაში თვითონ სასამართლოს საქართველოსთან ან რუსეთთან მიმართებაში. აქედან გამომდინარე, როდესაც ითქვა იმის შესახებ, რომ საჭირო ამ საგამოძიებო კომისიის შექმნა იმის გამო, რომ ჩამოვიდა 2013 წლის მარტში სასამართლოს კომისია და გვითხრა, ეს აუცილებელია წინააღმდეგ შემთხვევაში ჩვენ სასამართლოს წავიღებთ ამ საქმეს და გამოვიძიებთ, ეს ისევ და ისევ მცდარია, რადგან ეს იყო მორიგი სასამართლოს კომისიის ჩამოსვლა. Თუ არ ხდები სასამართლოს კომისია, ანუ სასამართლოდან დელეგაცია უკვე ორჯერ იმყოფებოდა საქართველოში, ეს იყო მესამე ჩამოსვლა და პოტენციურად სასამართლოს დელეგაციას სურდა შეხვედრა არამარტო მაღალი თანამდებობის პირებთან საქართველოში, რასაც ასევე აკეთებს პარალელურად რუსეთში, არამედ იმ გამომძიებლებთან და პროკურორებთან, რომლებიც იძიებენ საქმეს და მათთან ერთად განეხილა დეტალურად მიმდინარე გამოძიების დეტალები. მე არ შემიძლია ამ ეტაპზე გესაუბროთ, თქვათ, შინაარსობრივად ყველა დეტალზე და შემიძლია გითხრათ, თქვათ, იგივე ამ ეტაპზე, რაზე იყო საუბარი 2013 წლის მარტში სასამართლოს დელეგაციასთან. თუმცა ჩემი წინა გამოცდილებიდან გამომდინარე, შემიძლია გითხრათ, რომ თქვათ, იგივე წინა პერიოდში, როგორც წესი, ეს ხდებოდა შემდეგნაირად, ხდებოდა ერთი დღის სპეციალურად დათმობა პროკურორებთან შეხვედრისთვის, სადაც პროკურორები დეტალურად ესაუბრებოდნენ სასამართლოს დელეგაციას იმ გამოძიების და იმ მტკიცებულებების შესახებ, რაც გარკვეული პერიოდის განმავლობაში მათ მოიპოვეს. Და რა თქმა უნდა, ამის შემდეგ უკვე დეტალურად წერილობითი ანგარიშით ეგზავნებოდა სასამართლოს. ამიტომ ალბათ არასწორია ასეთი ფორმით და სამართლებრივადაც აბსურდია ახალი საგამოძიებო კომისიის წარმოება, რადგან ფაქტიურად გამოდის, რომ ასე ვთქვათ, საქართველოს მთავრობა ამბობს: ა, აქამდე გამოძიება არ მიდიოდა, რაც ტყუილია, ან ბ, მას უნდა
შექმნა საგამოძიებო კომისია, რომელიც განსხვავებულია სისხლის სამართლებრივი გამოძიებისაგან და შეისწავლოს ალბათ სხვა ფაქტები. ეს ისევ და ისევ ჩემთვის ცოტა ძნელია წარმოვიდგინა, იმიტომ რომ მან და შეისწავლოს ყველა ფაქტი სამართლებრივ ჭრილში, სასამართლოსთან ურთიერთობაში და არა პოლიტიკურ ჭრილში. Ეხლა რა ფაქტები შესწავლაზეა საუბარი შიდა დონეზე და რა ინტერესებს სასამართლოს საქართველოს შიდა გამოძიებასთან დაკავშირებით. Პირველი რაც მინდა გითხრათ არის, რომ თვითონ სასამართლო თუ არ ვწდები სისხლის სამართლებს შორის სასამართლო საქართველოსთან დაკავშირებით, ანუ აგვისტოს ომთან მიმართებაში დაინტერესდა 2008 წლის 12 აგვისტოს. საქართველოს შიდა გამოძიება დაიწყო 2008 წლის 9 აგვისტოს. Ანუ საქართველოს გამოძიება არ დაუწყია იმიტომ, რომ სისხლის სამართლის საერთაშორისო სასამართლო დაინტერესდა ამით. საქართველოს სამართალდამცავმა ორგანოებმა დაიწყეს გამოძიება იმიტომ, რომ ზოგადად ჩვენი პროცესიდან გამომდინარე არსებობდა ინფორმაცია შეშალო დანაშაულების ჩადენის შესახებ და ამიტომ პროკურატურა ისედაც ვალდებული იყო, რომ გამოძიება დაეწყო. Მეორე გამოძიება დაიწყო კონკრეტულად ორი დანაშაულების მიმართულებით, ეს არის ადამიანურობის წინააღმდეგ მიმართული დანაშაული და ომის დანაშაულები. Აქვე გეტყვით, რომ მესამე რაც ასევე მნიშვნელოვანი არის, რომ საქართველომ დაიწყო გამოძიება ფაქტებთან მიმართებაში. ეს არის მნიშვნელოვანი რატომ? რადგან რუსეთის ფედერაციის სამართალდამცავმა ორგანოებმა შექმნეს სპეციალური საგამოძიებო კომისია, რომელმაც დაიწყო გამოძიება არა ფაქტებზე, არამედ ქართველების მიერ ჩადენილი დანაშაულების მიმართ. Ანუ აპრიორი, ნახეთ, იქ დანაშაული, ასე ვთქვათ, საგამოძიებო კომისიას განსაზღვრული იყო, რომ მას ასე თუ ისე უნდა დაედგინა ქართველების დანაშაულებრიობა. Როდესაც საქართველოს სამართალდამცავი ორგანოებისათვის მიცემულ, ასე რომ ვთქვათ, დაწყებულ გამოძიებაში თავითადმე ჩანდა ობიექტურობის საკითხი და საუბარი იყო, რომ პოტენციურად ის გამოიძიებდა როგორც რუსების, ასევე შესაძლოა ქართველების მიერ ჩადენილი დანაშაულებს საომარი მოქმედებების დროს. Ეხლა რაც შეეხება თვითონ დანაშაულების ელემენტებს, როგორც გითხარით, ორი მიმართულები დაიწყო გამოძიება. პირველი ეს იყო ადამიანურობის წინააღმდეგ მიმართული დანაშაული და ადამიანურობის წინააღმდეგ მიმართული დანაშაული, ძალიან მოკლედ რომ აგიხსნათ, ეს არის მოიცავს დანაშაულს, რომელიც არის სისტემური ან ფართომასშტაბიანი თავდასხმა სამოქალაქო მოსახლეობაზე. მისი მიზანი არის სწორედ ამ სამოქალაქო მოსახლეობის ან ეთნიკური წმენდა ჩვენ შემთხვევაში, ან ფიზიკური ზიანის მიყენება და ასე შემდეგ. საქართველოს შემთხვევაში დანაშაულის გამოძიების მხრიდან აქცენტი კეთდებოდა სწორედ ქართველების ეთნიკურ წმენდაზე. Და იდენტური არის დანაშაულის, ასე რომ ვთქვათ, შემადგენლობა იმ დანაშაულის განმარტებაზე, რომელიც ასევე გათვალისწინებულია სისხლის სამართლის საერთაშორისო სასამართლოს წესდებაში. მეორე მიმართულება, რომელსაც გამოძიება აწარმოებდა, ეს არის ომის დანაშაულების გამოძიება, war crimes, და აქ გამოძიება იძიებდა როგორც რუსი ჯარისკაცების, ასევე შესაძლოა ქართველი ჯარისკაცების მიერ ჩადენილი დანაშაულებს. Რა არის ომის დანაშაული, მარტივად რო აგიხსნათ, ეს არის საომარი მოქმედებების დროს საერთაშორისო ჰუმანიტარული სამართლის პრინციპების დარღვევა. Მაგალითად, შეიარაღებული კონფლიქტის დროს ნებადართულია მოწინააღმდეგე მხარის ჯარისკაც ესროლა, მაგრამ აკრძალულია სამოქალაქო ობიექტი იყოს სამიზნე. ეს არის ესეთი მარტივად რომ აგიხსნათ ომის დანაშაულის, ვთქვათ, დეფინიცია. Ან სხვა ნებისმიერი ზიანი, რომელიც შეიძლება სამოქალაქო პირს ან სამოქალაქო ობიექტს მიადგეს და რომელიც განზრახ იქნა ჩადენილი. Რაც შეეხება თვითონ ტერიტორიულ გამოძიების ტერიტორიულ იურისდიქციას და გამოძიების მიერ ყოველ შემთხვევაში 2012 წლის ზაფხულის მდგომარეობით მიღწეულ, ასე რომ ვთქვათ, წარმატებას, რაც
საჯაროა. Სამწუხაროდ გარკვეული ინფორმაცია არ არის საჯარო და მეც არ მაქვს უფლება რომ ამის შესახებ დეტალურად ვისაუბრო. Პირველი გამოძიება იძიებდა 2008 წლის აგვისტოს ომის დროს საომარი მოქმედებების დროს პირველი 48 საათის დროს ცხინვალში მომხდარი დარღვევებს. Ასევე გამოძიება იძიებდა ბუფერულ ზონაში ანუ ოკუპირებულ ტერიტორიასა და საქართველოს მიმდებარე ზონაში ადამიანის უფლებების მასიურ დარღვევას და აქ იყო ძირითადად საუბარი ქართველების გამოდევნებაზე, ასევე ზემო აფხაზეთში, კოდოში და აფხაზეთის მიმდებარე ტერიტორიაზე ისევ და ისევ ადამიანის უფლებების მასიურ დარღვევას. Გამოძიების ეტაპზე თავიდანვე დაიკითხა 4000-ზე მეტი ადამიანი. Აქ შედიოდნენ როგორც იძულებით გადაადგილებული პირები, რომლებიც ოკუპირებული ტერიტორიებიდან წამოვიდნენ, ასევე საომარ მოქმედებებში მონაწილე პირები საქართველოს მხრიდან, ჯარისკაცები, რომლებისგან საჭირო იყო მტკიცებულების მიღება, თუ როგორ წარმოებდა საომარი მოქმედებები აგვისტოს ომის დროს, იმისათვის, რომ დადგენილიყო ომის დანაშაულებთან მიმართებაში არსებული მდგომარეობა, ასევე უცხო ქვეყნის მოქალაქეები, რომლებიც დაზარალებულად იცნენ გარკვეულ საკითხებთან მიმართებაში, მაგალითად უცხო ქვეყნის ჟურნალისტები, რომლებიც საომარ მოქმედებების დროს ადგილზე იმყოფებოდნენ. Რა თქმა უნდა, გამოძიებისთვის ყველაზე პრობლემატური იყო ოკუპირებულ ტერიტორიაზე ომის შემდგომ ყოფი პირების დაკითხვა, რაც ვერ მოხერხდა. Და ასევე რუსი ჯარისკაცების დაკითხვა. Ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ფაქტორი, რაც ასევე მნიშვნელოვანია გამოძიებისათვის და როდესაც მტკიცებულებებზე ვისაუბრებ, აქვე გეტყვით, არის ის, რომ მტკიცებულებების მოპოვებისას ძალიან მნიშვნელოვანია კონდეს ტერიტორიაზე ხელმისაწვდომობა, რაც ჩვენი გამოძიებისთვის არის პრობლემა. Რადგან ეს ტერიტორიები არის ოკუპირებული და გარკვეული ფაქტების გადამოწმება, განსაკუთრებით საომარ მოქმედებებთან მიმართებაში ძნელდება სწორედ ტერიტორიის ოკუპაციისა და მასზე ხელმიუწვდომლობის გამო. Საქმეში რა მტკიცებულებები არსებობს ამ ეტაპზე? Მოწმეთა და დაზარალებულთა ჩვენებები ექსპერტიზებით ჩატარდა საერთაშორისო და არასამთავრობო ორგანიზაციების დასკვნები, რომელიც თავდაპირველად გამოყენებული იყო სწორედ იმისათვის, რომ განსაზღვრულიყო გამოძიების მიმართულებები, ოფიციალური დოკუმენტები, ასევე სატელეფონო ჩანაწერები, რომელიც მიღებული იქნა სამართალდამცავი ორგანოების მიერ, სატელიტური რუქები, ალბათ ზოგიერთ თქვენთან განანახია გაეროს უნოსადის მიერ გადაღებული სურათები ქართული სოფლები, სადაც გადამწვარია ეს სოფლები რამოდენიმე საათის განმავლობაში და სხვა მსგავსი მტკიცებულება. Როგორც უკვე აღნიშნე, ოკუპირებულ ტერიტორიაზე ხელმისაწვდომა და გარკვეული პირების დაკითხვა რჩებოდა და დარწმუნებულივარ დღესაც გამოძიებისათვის პრობლემა დარჩება, თუ კი რა თქმა უნდა ახალი ხელისუფლება გადაწყვეტს, რომ გამოძიება გააგრძელოს. Რაც შეეხება თვითონ დანაშაულის ელემენტებს და სისხლის სამართლის საერთაშორისო სასამართლოსთან თანამშრომლობას, აქ ალბათ აღსანიშნავია ის, თუ რა აინტერესებს სისხლის სამართლის საერთაშორისო სასამართლოს იმისათვის, რომ ისევ და ისევ არ მოხდეს თქვათ იგივე მხარეების მიერ პოზიცია იქნება თუ ოპოზიცია საქართველოში, ასე რომ თქვათ, არასწორი ინტერპრეტაცია სასამართლოს მოთხოვნების. სასამართლოს აინტერესებს ქართველების ეთნიკური წმენდა, რომელიც პოტენციურად არის ადამიანურობის წინააღმდეგ მიმართული დანაშაული, და ეთნიკურ წმენდაში იგულისხმება ქართული სოფლების გადაწვა, მკვლელობა, დაკავება, ძარცვა და ასე შემდეგ, ხოლო ომის დანაშაულებთან მიმართებაში, საომარ მოქმედებებთან მიმართებაში, ქართველებთან მიმართებაში სასამართლოს აინტერესებს მხოლოდ ერთადერთი ინციდენტის შესწავლა. ეს არის ეგრეთ წოდებული ვერხნი გარადოკის ინციდენტის შესწავლა. Მე ხა ძალიან მოკლედ მოგიყვებით და ვეცდები, რომ მარტივად ახსნა ეს ინციდენტი იმისათვის, რომ გასაგები იყოს ისიც, რომ სასამართლოს არ აინტერესებს ამ ეტაპზე და არც აქ იურისდიქცია, რომ მიიჩნევოს იმის შესახებ, ვინ დაიწყო ომი და ასე შემდეგ. ეს სასამართლოს იურისდიქციის გასჯადი არ არის. Და ომის დანაშაულებთან მიმართებაში სასამართლოს არ გადაუწყვეტია, რომ მაინდამაინც ქართველებმა რაიმე ომის დანაშაული ჩაიდინეს. Კერძოდ, ვერხნი გარადოკის ინციდენტი არის, ეს იყო რუსების სამშვიდობოს საგუშაგო,
რომელიც საომარი მოქმედებების დროს გამოიყენებოდა სამხრეთ ოსეთის დე ფაქტო ხელისუფლების შერიღებული დაჯგუფების მიერ, ასე ვთქვათ, საცეც ქართულად მიჭირს ახლა რომ მოვიფიქრო. Cetățenii corectiile bisericii, anu, es iho, ce maglebulat gazem, debare sagușago, saidena ce s-a zlebeli iho, da, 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 და შესაბამისა თუ კი საჭირო იყო ამ ჯარზე артиლერიის გამოყენება ძალიან კარგი მექანიზმი იყო იმისათვის რომ სწორი კოორდინატები მიეწოდებინა თავისი მხარისათვის ამ შემთხვევაში კი რუსებისათვის და ასევე სამხრეთ ოსეთის დე ფაქტო ხელისუფლების შერიგებული ძალებისათვის ქართული ჯარის თავდასხმისათვის საერთოდ რომ იცოდეთ და ამაზე საუბარი არის ასევე საერთაშორისო ორგანიზაციების მიერ გამოშვებულ ანგარიშებში როდესაც საომარ მოქმედებებში ქართული ჯარი ხვდებოდა რუს სამშვიდობოებს ქართული ჯარი არასოდეს ცეცხლს არ უხსნიდა რადგან ქართული ჯარი გაწვრთნილი იყო იმ ასე ვთქვათ ომში მიდიოდა იმით რომ სამშვიდობო არის ყოველთვის სამშვიდობო მან უნდა შეასრულოს თავისი მანდატი და მას თავს არ ვესხით ჩვენ ვესხით მარტო იმას ვინც უშუალოდ არის საომარ მოქმედებებში ჩართული რუსული ჯარი და სამშვიდობოები უნდა გავატაროთ და ისინი არიან თავდასხმის საგანი. Მე შემილია ამის ასევე პირადად დამოწმება, რადგან მე მონაწილეობდი ქართული ჯარისკაცების დაკითხვაში ამ საკითხთან დაკავშირებით. Და მე მონაწილეობდი ჩვეულებრივ ჯარისკაცების დაკითხვაში, როდესაც ვეკითხებოდი ძალიან მარტივი ქართული ენით და არა სამართლებრივად, რომ აეხსნათ თუ როგორ განუსაზღვრავდნენ მათ იგივე სამშვიდობოების ასე ვთქვათ სტატუს რომ ისინი იყვნენ სამოქალაქოები, რომ მათ თავს არ უნდა დაესხნენ, მხოლოდ შეიძლება იმ შემთხვევაში თავს დაესხა სამოქალაქოს ან სამშვიდობოს, როდესაც ის საომარ მოქმედებებში მონაწილეობას იღებს, ანუ თვითონაც გაუხსნიდა მათ ცეცხლს. Შესაბამისად მე მახსოვდა რომ ქართულ ჯარისკაცებს მამ ცეცხლი გაუხსნეს ამ საკუშაგოს მხოლოდ მას შემდეგ როგორც თვითონ ყვებიან დაკითხვებში რაც ამ საკუშაგოდან მათ ცეცხლი ესროლეს. Ამის გარდა არის კიდევ მეორე მნიშვნელოვანი არგუმენტი სამართლებრივად ეს ასენს რომ არ ყოფილიყო რომელიც აძლევს ქართულ მხარეს იმის მტკიცების უფლებას რომ ქართველებს ჰქონდათ საგურშაგოზე თავდასხმის ანუ ასე ვთქვათ უკან დაბრუნების ცეცხლის დაბრუნების უფლება რადგან საგურშაგო არ წარმოადგენდა სამოქალაქო ობიექტს სამშვიდობო პირები ზოგადად საომარი მოქმედებების დროს არიან სარგებლობენ იმუნიტეტ ისინი არიან სამოქალაქო პირები მათ არ აქვს საომარ მოქმედებებში მონაწილეობის უფლება და შესაბამისად მხარეებმა მათ ცეცხლი არ უნდა გაუხსნათ მაგრამ როგორც კი ნებისმიერი სამოქალაქო პირი და რადგან სამშვიდობო სამოქალაქო პირს უტოლდება თავისი დაცვით ჩაერმება საომარ მოქმედებებში და ამ შემთხვევაში საომარ მოქმედებებში ჩაბმა გულისხმობს ასევე ეფექტური კონტრიბუციის გაწევა ასე რომ ვთქვათ მოწინააღმდეგისათვის და როდესაც საგუშაგოზე იმყოფებოდნენ უკვე სეპარატისტული რეჟიმის ასე ვთქვათ დე ფაქტო ხელისუფლების შეერობული ძალების წარმომადგენლები რომლებიც გამოიყენებდნენ საგუშაგოს ქართული არმიის წინააღმდეგ წერტილოვანი დარტყმების დაკონკრეტებისათვის სამართლებრივად ეს საგუშაგო გადაიქცა სამხედრო ობიექტად და შესაბამისად მასზე თავდასხმა შეიძლებოდა. Ანუ აპრიორი სამართლებრივად მე შემილია იმის მტკიცება და საერთაშორისო სამართალში ეს ასეა, რომ საგუშაგო ისედაც წარმოადგენდა კანონიერ სამიზნეს. Თუმცა მიუხედავად ამისა, როგორც ჩვენებებიდან ირკვევა, ქართველებმა მაინც არ გახსნეს ცეცხლი, მანამ სანამ თვითონ არ აღმოჩნდნენ საგუშაგოს მხრიდან თავდასხმის მსხვერპლი. Ეს არის ის ერთადერთი ინციდენტი, რომელთან მიმართებაშიც სასამართლოს აინტერესებს ჩვენი გამოძიება. Და სხვა ფაქტებთან მიმართებაში მას კითხვის ნიშანი არ გასჩენია ამ შემთხვევაში. ეს ხდება რვაში გამთენიისას, 2008 წლის 8 აგვისტოს.
ჩემთვის ეს მნიშვნელოვანია რა ამ ყოლაფრის თქვენთვის სამართლებრივად ახსნა. Იმისთვის რომ სწორედ გვესმოდეს ასევე ზოგადად ქართველი ჯარისკაცების თქვა იგივე საომარი მოქმედებების დროს sau așa tot cât omșii chabisas de amdent itzaden isini sărteșoarele humanitarului samartis normele da tabistavat ispaftiro să samartu scoa pak de bitar da interese bula imis machone belit sarirom kitkus nishani ami machule bitar gascenia eha da ce heba amet abze gamotiebas amet abze ce ne arbitit gamotiebas cel de batuara Radgan procurorma, Pavarma procurorma, aghicina rom aghicina shekhma sagamodzieba komisia, magram saintereso-a rasupireben am mimdinare gamodziebas. Samtsukharo didi gundi romelis am gamodziebaze mushaobda da erteti adamiani ak atsis, magram mis identifitsirebas ver gavaketeb, datoves justitsiis aministro da prokuratura, magram zalian mishnelovania am გამოძიების გაგრძელება სწორედ ეთნიკური ნიშნით ქართველების დევნასთან დაკავშირებით. Რადგან კიდევ ბევრი რამ არის ამ მიმართულებით გასაკეთებელი და ალბათ გარკვეული პერიოდის მერე ჩვენთვის რაც არის მნიშვნელოვანი, რა თქმა უნდა, ეს ერთი საკითხია, მაგრამ მეორეა ის, რომ სისხლის სამართლის საერთაშორისო სასამართლო ისევ გარკვეული პერიოდის შემდეგ კითხავს ახალმთავრებას, თუ რა ხდება ამ გამოძიების მიმართულებით. Და მოსთხოვს მას გარკვეული ანგარიშის წარდგენას. Ეს ანგარიში დამერწმუნდეთ, არასოდეს არ არის ერთგვერდიანი ინფორმაცია, რომ ჩვენ ვიციებთ. Ეს არის საკმაოდ დიდი მოცულობითი ანგარიში, სადაც მტკიცებულებები მოწმეთა ჩვენებები, ყველა დეტალები, ექსპერტიზები და ასე შემდეგ იგზავნება სასამართლოსთან თანამშრომლობის ფარგლებში. Იმედია, რომ ეთნიკური ნიშნით ეს ქართველების დევნასთან მიმართებაში გააგრძელებს ახალი მთავრობა გამოძიებას. ჩემს კიდევ ერთი რამ არის ძალიან მნიშვნელოვანი აქ რომ აღვნიშნო, როდესაც უკვე შემდეგ სასამართლოებზე გადავალთ, ერთ-ერთმა ყოფილმა ელჩმა სტრასბურგში, ევროსაბჭოს საქართველოს ელჩმა ერთ-ერთი გამოსვლის დროს, როდესაც ეს დებატები იმართებოდა ომთან და საერთაშორისო სასამართლოში არსებულ დავთან მიმართებაში, გაკვირვებულმა კითხა დღევანდელი მთავრობის პარლამენტის წარმომადგენელს კი, მაგრამ თუ თქვენ ამბობთ, რომ აქამდე საქართველო არაფერს არ იძიებდა, მაშინ ერთი კითხვა მაქვს, თუ ჩვენ საერთაშორისო სასამართლოებში წავიღეთ დავები, იქ რა მტკიცებულებები წარმოადგინეთო? ამიტომ მე მგონია, რომ ერთი რამ, რაც ასევე მნიშვნელოვანი ახალმა მთავრობამ გააკეთოს, ეს არის, რომ კარგად ესმოდეს შიდა გამოძიების ურთიერთკავშირი საერთაშორისო სასამართლოში საქართველოს მიერ წარდგენილ სახელმწიფოთა შორის დავებთან მიმართებაში. Ეს გამოძიება ერთის მხრივ, რა თქმა უნდა, ჩვენ ვჭდება იმისათვის, რომ ქვეყნის შიგნით ჭეშმარიტება დადგინდეს და ადამიანები, რომლებიც არიან დაზარალებულები და 500-მდე ადამიანს აქვს დაზარალებული სტატუსი, გამოძიების ფარგლებში, რა თქმა უნდა, მიაღწიონ მართსაჯულებას. Მაგრამ ასევე მნიშვნელოვანია იმის კარგად დახმარება, რომ თუ კი გამოძიება არ წარიმართება ისე, როგორც აქამდე მიმდინარეობდა, ეს ზიანს მოუტანს საერთაშორისო სასამართლოებში მიმდინარე დავებს. Და მე ახლა მექნება უკვე ორ სხვა სასამართლოში მიმდინარე დავაზე საუბარი, რადგან იქ ჩვენ უნდა წარმოადგინოთ მტკიცებულებები. Და ის მტკიცებულებები, რომელსაც აქამდე საქართველო წარადგენდა ადამიანის უფლებათა ევროპულ სასამართლოში და ასევე მართლმსაჯულების საერთაშორისო სასამართლოში, იყო ის მტკიცებულება, რომელიც იყო მოძიებული შიდა გამოძიების საფუძველზე. Და მეორე, რა თქმა უნდა, სახელმწიფოს კუთხითაც აზიანებს მსგავსი განცხადებები, რომ აქამდე არაფერი გაკეთებულა, რადგან კითხვის ქვეშ დგება მაშინ საკითხი, თუ რა წარადგინა საქართველომ აქამდე ის, ვთქვათ, ათასობით გვერდი მტკიცებულების, რომელიც დანართად სარჩელებს დაერთო, ეს დაკითხვები და არ იყო გამოძიების ფარგლებში მიღებული ინფორმაცია. სამწუხაროდ ჩემი შთაბეჭდილება არის ის, რომ ამ ყველაფერზე და ამ საერთაშორისო დონეზე მიმდინარე პროცესებზე
რაღაც ერთიანი პირველ რიგში ერთიანი წარმოდგენა არ აქვს მთავრობის სხვადასხვა წარმომადგენლებს და პარლამენტარებს და მეორე ვერ ხვდებიან რომ შიდა ასე ვთქვათ დაპირისპირების გამო და იმის გამო რომ წინამთავრობას დააბრალონ აქამდე არაფერი გაკეთებულა რეალურად ზიანს აყენებენ მიმდინარე სასამართლო განხილვებს მე არ გავჩერდები რადგან ამის ახლა დიახ თქვენ თქვით რომ ამეთას სასამართლო არ არის არის არასწორი, სამართლებრივად ეს არის ტყუილი, რადგან ა სასამართლოს არ აქვს იურისდიქცია საერთოდ, ის არასდროს ესეთი დანაშაული ვინ დაიწყო ომი. ერთადერთი მსგავსი დანაშაული, რომელიც შეიძლება პოტენციურად ვიფიქროთ, არის აგრესია, როდესაც ერთი სახელმწიფო მეორე სახელმწიფოს წინააღმდეგ აწარმოებს აგრესიულ ომს. Da, თქვათ, ამისათვის ინდივიდუალური სისხლის სამართლებრივი პასუხისგებლობა დადგეს. Მაგრამ ამ დანაშაულის განმარტება არ არსებობს. Da, ლოგიკურად რომ დაფიქრდეთ, აგრესიული ომის წარმოება ხდებოდა რუსეთის ფედერაციის მხრიდან და არა საქართველოს მხრიდან. Anu, პოტენციურად რომც არსებობდეს სასამართლოსთვის განსჯადობა ამ დანაშაულის, მაშინ რუსეთის რუსი მაღალი თანამდებობის პირების პასუხისგებლობა უნდა დადგეს. Anu, სასამართლოს ამის სამართლებრივად ამის განსჯადობის უფლება შესაძლებლობა არ აქვს და ეს არ ჭირდება. Მას ეს არ აინტერესებს. Და არის არასწორი. Და მეორე ყველაზე დიდი პრობლემა ეს არის, რომ ეს აქამდე არ გაკეთებულა ამის გამოძიება და ამას სასამართლო თხოვდა. Ეს იყო ჩემთვის ასევე პრობლემატური, რადგან ეს აქამდე გაკეთებულა, აქამდე სასამართლოს მიეწოდებოდა ინფორმაცია და კითხვა დგება სწორედ შემდეგში ჩემთვის სასამართლომ რო ნახოს ეს განცხადებები საქართველოს მთავრობის მიერ. Წარმოდგენილი, მაშინ კითხვა დაიბადება, აქამდე ჩვენ რო განვიხილეთ ეს მტკიცებულებები, ამას რას უკეთებს? ან უნდა ჩავთვალოთ, რომ თქვენ უბრალოდ არაკომპეტენტურები ხართ და ელემენტებად არ წაიკითხეთ არსებული მტკიცებულები, რაც აქამდე იყო, რომელიც თქვათ იმნახება პროკურატურაში და მე შემიძლია დაგერწმუნოთ პირადად, რომ ეს ინფორმაცია დარჩა პროკურატურაში, იმიტომ რომ მე თვითონ გადავეცი იუსტიციის სამინისტროს და პროკურატურას. Და მეორე კითხვის ქვეშ უკვე აყენებს ჩვენ საერთაშორისო დავებს სხვა სასამართლოებში. Anu, რატო აკეთებს ასეთ განაცხადს სახელმწიფო ეხლა? აქამდე რომ მიმდინარეობდა გამოძიება და ამ გამოძიების ფარგლებში მიღებულ მტკიცებულებას წარმოადგენდნენ, ის რა არის? Კარგი, გადავიდეთ მაშინ მეორე სასამართლოზე. მე ძალიან მოკლედ გესაუბრებით ასევე ამ სასამართლოს განსჯადობაზე, იმისათვის რომ წარმოდგენა შეგვექმნას, რას განიხილავს ეს სასამართლო. Ასევე ამ სასამართლოს თანამდებობაში სხვადასხვა პოლიტიკოსებმა თქვეს, რომ ეს სასამართლო არ განიხილავს საომარი მოქმედების დროს მომხდარ ფაქტებს, მას ამაზე არ აქვს იურისდიქცია, ესეც მცდარია. ადამიანის უფლებათა ევროპული სასამართლო განიხილავს შეერღებული კონფლიქტის დროს ადამიანის უფლებების დარღვევის ფაქტებს და სასამართლოში საქართველომ შეიტანა სახელმწიფოთა შორის განაცხადი საომარ მოქმედებების დროს მომხდარ ფაქტის ადამიანის უფლებების დარღვევთან მიმართებაში. Ერთი რაც მე მინდა აქაც გითხრათ, რაც არსად არ წერია და ისევ გამოცდილებიდან გამომდინარე არის ალბათ ძალიან მნიშვნელოვანი, რომ იცოდეთ და ისევ და ისევ ყურადსაღები ახალი მთავრობისათვის, რომ ამ საკითხს ძალიან სათუოდ მიუდგეს, ეს არის ის, რომ სახელმწიფოთა შორის დავების წარდგენა ევროსასამართლოში ხშირად არ ხდება. Ძალიან პოლიტიკური საკითხია და როგორც წესი სახელმწიფოთა შორის საკითხების მოგვარება ხდება უფრო სხვა დონეზე. ძირითადად ამ სასამართლოს ვიცნობთ იმით, რომ ინდივიდუალური დავების წარდგენა ხდება ევროსასამართლოში. Და მეორე, სახელმწიფოთა შორის დავები ბოლო პერიოდში არ ყოფილა. პრაქტიკაში რომ გადახედოთ, თითქმის 80-იანი წლების დასაწყისში იყო ბოლო სახელმწიფოთა შორის დავა სასამართლოს მიერ განხილული. ამიტომ საქართველომ, როდესაც პირველი სახელმწიფოთა შორის დავა წარადგინა 2006 წელს და ეს ეხებოდა ქართველების დისკრიმინაციას,
რუსეთში გახსოვთ ალბათ პერიოდი, როდესაც მასიურად ათასობით ქართველი გამოაძევეს რუსეთის ფედერაციიდან, უკვე მაშინ სასამართლოსთვის იყო როგორ აღიხსნათ პრობლემატური ამ საკითხის გადაწყვეტა, რადგან მას ნაკლებად სურს სახელმწიფოთა შორის დავების განხილვა, ეს ერთი, და მეორეს იყო რუსეთის ფედერაციის წინააღმდეგ მიმართული სასამართლო, ასე ვთქვათ, სარჩელი, სადაც სახელმწიფოს ედავებოდნენ ადმინისტრაციული და ანუ ასე ვთქვათ, დისკრიმინაციული პოლიტიკის არსებობის შესახებ. რატომ? იმიტომ რომ სახელმწიფოთა შორის დავა, როდესაც სახელმწიფო წარმოადგენს ეს სახელმწიფოს მეორე, ერთ სახელმწიფო მეორე სახელმწიფოს, მისი არსი იმაში მდგომარეობს, რომ აპლიკანტი დაობს დისკრიმინაციული პრაქტიკის შესახებ, ანუ სახელმწიფო პოლიტიკის დონეზე არსებული პრობლემის შესახებ. ჩვენ შემთხვევაში საქართველო ფაქტიურად დაობდა, რომ ეთნიკური ქართველები არიან რუსეთის დისკრიმინაციის მსხვერპლი. ეს ასეთი ადვილი არ არის პოლიტიკურ დონეზე სასამართლომ თქვას, რომ რუსეთს აქვს დისკრიმინაციური, ასე რომ ვთქვათ, მიდგომა ქართველების მიმართ, და თქვას, რომ ეს არის სახელმწიფო, ასე ვთქვათ, პოლიცი, პოლიტიკის ადმინისტრირების ნაწილი. შესაბამისად, როდესაც გადაწყვეტილებას ვიღებდით მეორე სასამართლო დავა წასულიყო თუ არა ომის დროს, ამაზეც იყო მსჯელობა, რამდენად იქნება მზა ევროპის სასამართლო, რომ განიხილოს ორი სახელმწიფოთა შორისი სარჩელი რუსეთის წინააღმდეგ. ესეთი რამე არ მომხდარ ამ სასამართლოში აქამდე, რომ ერთი და იგივე სახელმწიფოს წინააღმდეგ ორი სახელმწიფოთა შორისი სარჩელი იყოს წარდგენილი. ისევ და ისევ დაადგინო ორ სხვადასხვა ფაქტობრივ მოვლენასთან მიმართებაში, რომ ამ სახელმწიფოს აქვს დისკრიმინაციული პოლიტიკა. Და ერთი და იგივე, ასე ვთქვათ, ერთი და იგივე მოთამაშეებს შორის, საქართველოსა და რუსეთს შორის. მაგრამ მაინც ჩვენ გადაწყვეტილება მივიღეთ, რომ ეს ფორუმი უნდა გამოგვეყენებინა, და მგონია, რომ ეს იყო მართებული გადაწყვეტილება, რადგან ნებისმიერი სუსტი სახელმწიფო ცდილობს, რომ გამოიყენოს ყველა სამართლებრივი მექანიზმი, რომელიც მის ხელთ არსებობს, იმისათვის, რომ დაამტკიცოს, რა თქმა უნდა, თავისი სიმართლე, და განსაკუთრებით თუ ეს სიმართლე ეყნობა ადამიანის უფლებების დარღვევას, და ჩვენც ასე მოვიქეცით. თუმცა ჩვენც გვესმის, რომ შესაძლოა ამან გავლენა იქონიოს სასამართლო გადაწყვეტილების მიღებაზე, ანუ სასამართლო მეცადოს, რომ გადაავადოს გადაწყვეტილების მიღება, რომ ტკივნეული არ იყოს მაგალითის რუსეთისათვის ორ საქმეში აღმოჩნდეს დამნაშავე, რა ვთქვათ, დისკრიმინაციული პოლიტიკა ქართველების მიმართ. მეორე, რომელიც გითხარით, ეს არის, რომ მაგალითად იგივე ქალბატონმა თინამ აღნიშნა თავის გამოსვლაში ერთ დებატებში, რომ სასამართლოს არ აქვს განსჯადობა ომის დანაშაულებთან მიმართებაში, ეს სწორია, მაგრამ შეიძლება იგივე ქმედება, რომელიც ჩადენილი არის სამოქალაქო პირების მიმართ, იყოს ადამიანის უფლებების დარღვევა. ანუ მკვლელობა შეიძლება იყოს ომის დანაშაული სამოქალაქო პირის განზრახკვლობა, მაგრამ ამავე დროს ეს არის სიცოცხლის უფლების დარღვევა. Და შესაბამისად ადამიანის უფლებათა ევროპულ სასამართლოს ასევე გააჩნია იურისდიქცია საომარი მოქმედებების დროს ადამიანის უფლებების დარღვევების, ასე ვთქვათ, შესწავლის კუთხით. მეორე, რაც ასევე მნიშვნელოვანია, არის ის, რომ სასამართლოს აქვს გარკვეული პრაქტიკა, არა ესეთი ძლიერი დამყარი, რომ განიხილოს საომარი მოქმედებების დროს ადამიანის უფლებების დარღვევები. მაგრამ სასამართლოს არ ქონია აქამდე ისეთი შემთხვევა, როგორც საქართველოა. ანუ მას არ ქონია სახელმწიფოთა შორის დონეზე საომარი მოქმედებების დროს ადამიანის უფლებების დარღვევის ფაქტების განხილვის საკითხი. შესაბამისად, ძალიან მნიშვნელოვანი იქნება სწორედ არსებითი განხილვის ეტაპზე და ამაზე ახლა ორ წუთში გესაუბრებით, თუ როგორ წარადგენს საქართველო თავის სარჩელს. და ბოლო ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი, ესეც ალბათ იურისტებისთვის არის მნიშვნელოვანი, ეს არის ის, რომ ისევ და ისევ მაგალითად იგივე რუსეთის ფედერაცია დაობდა იმის შესახებ, რომ კონვენციას არ აქვს ექსტრატერიტორიული გამოყენება ამ შემთხვევაში, ანუ მართალია რუსეთი არის ევროკონვენციის წევრი, მაგრამ ევროკონვენცია არ მოქმედებს ამ შემთხვევაში, რადგან დანაშაულები ჩადენილი იქნა საქართველოს ტერიტორიაზე,
და მეორე სამართალი, რომელიც გამოყენებული უნდა იყოს ამ კონფლიქტში, არის საერთაშორისო ჰუმანიტარული სამართალი და უბრალოდ საქართველო ცდილობს გამოიყენოს ეს ფორუმი თავისი ინტერესებისათვის და არარელევანტური იქნება სასამართლოს მიერ ამ საკითხის განხილვა. Სასამართლოს საქართველო 2011 წელს მიმართა 12 აგვისტოს. Машин ჩვენ თხოვე დროებითი ზომების გამოყენება, ინგლისურად ეს არის provisional measures. დროებითი ზომების მიზანი იყო ის, რომ სასამართლოს ეთხოვა რუსეთის ფედერაციისადმი გამოეცა გადაწყვეტილება, სადაც მოეთხოვებოდა რუსეთის ფედერაციას, რომ შეეწყვიტა იმწუთიერად ადამიანის უფლებების მასიური დარღვევა. Სასამართლომ ესეთი დროებითი ღონისძიებები გამოსცა, როგორც რუსეთის ფედერაციის მიმართ, ასევე საქართველოს მიმართ ამ შემთხვევაში, რაც ნაკლებად პრობლემატური იყო ქართული მხარისთვის. Და უკვე 2009 წლის 6 თებერვალს, აქ შეესწომა 2011 წლის, არა 2008 წლის აგვისტო უნდა მეწეროს, 2009 წლის 6 თებერვალს ჩვენ უკვე წარმოადგინეთ ჩვენი სასარჩელო განცხადება, სახელმწიფოთა შორის სასარჩელო განცხადება 2008 წლის აგვისტოს მოვლენებთან დაკავშირებით. 2011 წლის 13 დეკემბერს სასამართლომ მიიღო გადაწყვეტილება, რომლითაც დასაშვებიცნო საქართველოს განაცხადი. Ანუ მე ხა მოგვიანებით ცოტა მოკლედ მოგვიყვებით ამ განაცხადის შესახებ. სასამართლომ თქვა, რომ მე მაქვს იურისდიქცია განვიხილო ეს საკითხი. მაგრამ დაირღვა თუ არა და არის თუ არა რუსეთი პასუხისგებელი ადამიანის უფლებების დარღვევებისათვის, რომელიც თავის სასარჩელო განცხადებაში წარადგინა საქართველომ, ამის შესახებ ჯერ სასამართლოს არ უსჯელია. ამაზე მან უნდა იმსჯელოს არსებითი განხილვის დროს. ეს არსებითი განხილვა ჯერ არ ვიცით როდის იქნება. Სავარაუდოდ სასამართლო ამას გადაწევს. რატომ? იმიტომ რომ უახლოეს მომავალში ჯერ უნდა გამოვიდეს გადაწყვეტილება 2006 წლის ქართველების დისკრიმინაციულ დევნასთან დაკავშირებით. Და ისევ და ისევ ეს არსად არ წერია, მაგრამ ჩემი ვარაუდია, რომ გარკვეული პერიოდის გავლის შემდეგ მიიღებს ასევე გადაწყვეტილებას არსებით განხილვასთან მიმართებაში, რომ ისევ და ისევ რუსეთთან მიმართებაში ორი გადაწყვეტილება არ იყოს ახლო მდგომი, სადაც საქართველო იყო მოსარჩელე და არსებითი განხილვის დროს მე იმედი მაქვს სასამართლომ აღმოაჩინა, რომ მოსარჩელე იყო მართალი და რუსეთი პასუხისგებელი იყო ადამიანის უფლებების დარღვევისათვის. Ეხა შინაარსობრივად, დია? Ეს ჩვენ ის აბზურზე დავაქცეს ეს პროექტი ზომები. Დროებზე რუსეთზე დავაქცე ჩვენ ზომები, ჩვენ ის აბზურზე. ხო. Ეს არსად არ წერია ის საფუძველზე, მაგრამ ამას როგორც წესი სასამართლო აკეთებს იქიდან გამომდინარე, რომ ხარეები შეეღებულ კონფლიქტში იყო საქართველო და რუსეთი და ორივეს ერთ და იგივე რამე გაეკეთებინა. Ანუ ამ შემთხვევაში რომ სასამართლო ყოფილიყო ობიექტური ორივე მხარისთვის. Თუმცა იმ ქმედებების თავისუფლება, ასე ვთქვათ, თავის შეკავება, რაც დროებითი ზომების საფუძველზე მოგთხოვა სასამართლომ, ეს იყო ნაკლებად პრობლემატური, რადგან თვითონ ამ დროებითი ზომების გამოყენებას სასამართლოს საქართველოს თხოვა. Ანუ, როდესაც სასამართლოს ჩვენ ვთხოვეთ, რომ დროებითი ზომები მიეღო აგვისტოს მოვლენებთან რუსეთის მიმართ, მან უბრალოდ მხარეების მიმართ მიიღო ესეთი გადაწყვეტილება. Რაც ჩვენ ყოველ შემთხვევაში არანაირად არ მიგვიღია როგორც პრობლემა. Ეს რას ნიშნავს? Ეს პროცედურულად ნიშნავს იმას, რომ გარკვეული პერიოდულობით მხარეებმა უნდა მიაწოდონ ინფორმაცია ა თვითონ როგორ ასრულებენ ამ დროებით ზომებს. Ანუ იცავენ თუ არა იმ წესებს, რაც დაადგინა სასამართლო. მაგალითად, მარტივად რო თქვა სასამართლომ, თქვა რომ დაიცვით სიცოცხლის უფლება, არ მოხდეს საკუთრების უფლების შელახვა, არ მოხდეს თავისუფლების გადაადგილების უფლების შელახვა, ხო? აი ესეთი პირობები თუ დაადგინა სასამართლო საქართველოს და რუსეთის ვალდებულია, რომ მიაწოდოს ინფორმაცია ამ უფლებ ამ საკითხებს, როგორ იცავენ ოკუპირებულ ტერიტორიებთან მიმართებაში. Da, კითხვა იბადება, რომ საქართველოს როგორ დაიცავს? Მიტომ კი ხდება ამის მერე. Და გიპასუხებ თუ შეიძლება და მეორე მხარე როგორ იცავს ამას? Ანუ ჩვენ საშუალება გვაქვს ასევე რუსეთის მიერ დარღვევებზე ინფორმაციის მიწოდება. Მონიტორინგს რას გულისხმობ? Სასამართლოს არა აქვს მექანიზმი, რომ თვითონ ჩავიდეს და მონიტორინგი განახორციელოს ამასთან მიმართებაში. Თუმცა თვითონ მხარეები, როდესაც წარადგენენ ინფორმაციას და მტკიცებულებას, იყენებენ საერთაშორისო ორგანიზაციების მიერ ინფორმაციის, ასე ვთქვათ, მოპოვებულ ინფორმაციას.
Zogadat omis shemdeg websaiteshois organizatsias ar khonda monitoringis shesadzlebloba. Human Rights Watch, anu ase vtkvat watchdoguri organizatsiebidan iqo albat ert-erti organizatsia, romelsats mietsa upleba ro ჩასულიყო, მეორე ეს იყო გაეროს ჯგუფი, სხვადასხვა სპეციალური სააგენტოებისაგან შემდგარი ჯგუფი, რომელიც ჩავიდა, მაგრამ მათ დაწერეს დოკუმენტი, რომელიც უფრო იყო ჰუმანიტარული ხასიათის და ნაკლებად ეცადეს, რომ ადამიანის უფლებების დარღვევები აესახათ და იყო, რა თქმა უნდა, შემდეგ მაგალითად იგივე ევროსაბჭოს ფარგლებში არსებული ანგარიშები, როდესაც თქვა იგივე ადამიანის უფლებათა უმაღლესი კომისარი ჩადიოდა ცხინვალის რეგიონში და ნახულობდა იქ არსებულ მდგომარეობას. Არის კიდევ წითელი ჯვრის საერთაშორისო საზოგადოება, რომელსაც მას ჰქონდა ხელმისაწვდომობა ცხინვალში, მაგრამ ისინი უბრალოდ არასაჯაროვებენ იქ არსებულ მდგომარეობას. Მეორეა, რა თქმა უნდა, იძულებულ გადაადგილებულ პირებთან საუბარი, პირებთან საუბრის შესაძლებლობა, რომელიც უკვე იმყოფებიან ოკუპირებულ ტერიტორიების მიღმა საქართველოს, თქვათ, ხელისუფლების კონტროლის ქვეშ. მისი, ასე რომ თქვათ, მათთან შეხვედრა შესაძლებელია. Რაც შეეხება თვითონ უხეშატო თქვათ სასამართლოს მიერ მონიტორინგი და გადაწყვეტილების მიღება, სასამართლო ერთის მხრივარი არბიტრი, ამიტომაც მან უნდა გადაწყვეტილება მიიღოს მხარეების მიერ წარმოდგენილი მტკიცებულების საფუძველზე. Და სწორედ მხარის, მოსარჩელის და რესპონდენტის, ასე რომ თქვათ, იურისტების როლი ის არის, რომ თუ არსებობს საერთაშორისო მექანიზმების მიერ დაფიქსირებული პოზიციები, საქართველოსთვის, რა თქმა უნდა, რუსეთის მიერ ადამიანის უფლებების დარღვევის პოზიციები, ეს გამოიყენოს თავის მტკიცებულებებში, იმიტომ რომ ეს იქნება უფრო ობიექტური, ვიდრე თქვათ იგივე ქართველის ან გამოძიების ფარგლებში შესაძლებელია თქვათ იძულებით გადაადგილებული პირის მიერ მიცემული თქვათ ჩვენება, ხო? იმიტომ რომ ეს იქნება უკვე საერთაშორისო ორგანიზაციის მიერ წარდგენილი პოზიცია. თუ კი ამას გულისხმობთ თქვენ მონიტორინგზე. Უბრალოდ გამოიცა რაღაცა ტიპის დოკუმენტი, რომელმაც ორივე მხარე რაღაცაში დაავადებულა, შესულდა თუ არა. თუნდაც კი, ამას ეს მხრიდან შესულდა თუ არა ეს წინასწარი რაღაცა. თუ თქვენ გულისხმობთ რუსეთი ასრულებდა პირველი პროცედურულად სრულდებოდა ის, რომ ინფორმაცია იგზავნებოდა, შინასობრივად რამდენად შესრულდა თუ არა, ამაზე გადაწყვეტილები, როდესაც არსებითად განიხილავს სასამართლო, მაშინ შევდოთ ჩვენ ნახოთ რეალური მდგომარეობა. ანუ სასამართლო მანამდე არ მიიღებს გადაწყვეტილებას, რომ მე რუსეთმა მომაწოდა ინფორმაცია, საქართველოს მომაწოდა ინფორმაცია და აღმოაჩინა, რომ არასრულებენ მხარეები დაკისრებულ ვალდებულებას. სასამართლომ არსებითი განხილვის დროს უნდა გამოიყენოს ეს ელემენტები. Რაც შეეხება თვითონ საქართველოს განაცხადში, ჩვენს ევროსასამართლოს წინაშე წარდგენილ განაცხადში, ჩვენ მქონდა საუბარი რუსეთის შემდეგნაირ პასუხისგებლობაზე. პირველი, როდესაც თვითონ რუსი ჯარისკაცები ჩადიოდნენ დანაშაულს და თქვა დარღვევდნენ ადამიანის უფლებებს. მეორე, როდესაც მეორე ფორმით, როგორც ვაყენებდით ჩვენ რუსეთის პასუხისგებლობას და ვაყენებთ, ეს არის, როდესაც დე-ფაქტო ხელისუფლების შერეგებული ძალები ჩადიოდნენ ადამიანის უფლებების დარღვევებს, იმიტომ რომ საქართველოს დღემდე აქვს პოზიცია და მე მგონია, რომ ეს არის მართებული პოზიცია, რომ მათ აკონტროლებდა მთელი ამ პერიოდის განმავლობაში 90-იან წლებიდან დაწყებული უკვე რუსეთის ფედერაცია და შესაბამისად ისინი წარმოადგენდნენ დე-ფაქტო აგენტებს რუსეთის ფედერაციის და ამიტომ მათი ქმედება შერაცხადია რუსეთის ფედერაციისათვის და პასუხი უნდა აგოს მათი ქმედებისათვის და მესამე პასუხისგებლობის ფორმა, რომელიც ასევე დგას ამ სარჩელში, არის ის, რომ შესაძლოა იყო ინციდენტები თვითონ, როდესაც თვითონ რუსები არ მონაწილეობდნენ, თქვა, საომარ მოქმედებებში, მაგრამ ისინი აკონტროლებდნენ ტერიტორიას, დააზნებდნენ უფლებას, სეპარატისტული რეჟიმის შეერებულ ჯარებს ჩაედინეთ ადამიანის უფლებების დარღვევები. ამ შემთხვევაშიც მათი პასუხისგებლობა დგება ადამიანის უფლებების კუთხით უმოქმედობასთან მიმართებაში. ანუ ამ სამი მიმართულებით დაობს საქართველო რუსეთის პასუხისგებლობას ევროსასამართლოში. რა უფლებების დარღვევა? ევროკონვენციის რომელი უფლებების დარღვევა? აი. ევროკონვენციის რომელ უფლებებთან მიმართებაში, ეს არის, მე მუხლებს არ ჩამოვიგებ, თუ გინდათ მუხლებთ, მაგრამ ეს არის სიცოცხლის უფლება,
სამოქალაქო პირების მიმართ განხორციელებული თავდასხმები. Მეორე ეს არის წამება და არაჰუმანური მოპყრობა. Ძალიან კონკრეტული მაგალითები მოგიყვანით, მაგრამ ეს არ არის ამომწურავი მაგალითი. Მაგალითად იყო ინციდენტი, როდესაც 160 ქართველი დაკავებული იქნა ცხინვალში და მათ არაჰუმანურად ეპყრობოდნენ. აიძულ ფიზიკური და თქვა იგივე ფიზიკური ზეწოლის და ფსიქიკური ზეწოლის გარდა მათ ასევე აიძულებდნენ იქ ემუშავათ, არაძინებდნენ ღამე და ასე შემდეგ. Თავისუფლების უკანონო შეზღუდვა ხდებოდა სამოქალაქოების, მათ აკავებდნენ და ეგრეთ წოდებული ცხინვალის იზოლატორში რამოდენიმე დღის განმავლობაში ამყოფებდნენ, როდესაც ისინი საომარ მოქმედებებში საერთოდ მონაწილეობდნენ და უნდა გაენთავისუფლებინათ. საკუთრების უფლება, სოფლების გადაწვა, ძარცვა და ასე შემდეგ, ეს ყველაფერი ჯდება საკუთრების უფლებაში, განათლების უფლებას, რადგან შეიარაღებული კონფლიქტის შემდეგ ფაქტიურად ჩვენ დავკარგეთ ასევე როგორც იცი ზემო აფხაზეთში და ახალგორის ტერიტორიაზე კონტროლი და საომარი მოქმედების შემდეგ იქ არსებული ქართული სკოლები აღარ ფუნქციონირებს და ეს უფლება შეიზღუდა. თავისუფალი გადაადგილების უფლება, რაც მოიცავს ასევე იძულებით გადაადგილებული უფლების პირების დაბრუნების უფლებას. ეს არის შინაარსობრივად იმ უფლების დარღვევა, რომელსაც ჩვენ დავაქვს სახელმწიფოთა შორის დავის ფარგლებში. როგორც ვთქვი, აპლიკაციებში რომ პრინციპისთვის და ამის პრინციპულებს გავავალოთ. კარგი კითხვა, რა თქმა უნდა. ანუ სწორედ ამაზე ვსაუბრობდი მე 10 წუთის წინ, რომ მტკიცებულებად გამოყენებული იყო ა საერთაშორისო ორგანიზაციების ანგარიშები და ბ შიდა გამოძიების ფარგლებში მიღებული ინფორმაცია. ანუ ყველა ის პირი, ვინც იძულებით გადაადგილებული პირი შეიქმნა ამ შეიარაღებული კონფლიქტის შემდეგ და პოტენციურად იყო ამ დანაშაულის მსხვერპლი, ისინი დაიკითხნენ. Და დაზარალებულების ასე ვთქვათ, დაკითხვა წარმოადგენს ერთ-ერთ მტკიცებულებას ასევე, რომელიც წარმოადგენს სამართლის წინაშე. კითხვა. ჩაგე კითხვა მოდაში ახეს. ცამეთეს აი თქვათ დაჯგუფებისა და სახელმწიფო შორის იყო თუ არა დავა თუ ეს იყო სახელმწიფოებს შორის, ანუ კონტროლის ტესტი როცა ტარდება. ჩვენ გვქონდა საკმარისი მტკიცებულებები, რომ ეს იყო თქვათ იმ დაჯგუფებასა და საქართველოს შეერაღებულ ძალებს შორის ატაკება, თუ კონტროლის ტესტი დავა გვაყოფილეთ ჩვენ და თქვით, რომ მტკიცებულებები გვქონდა საკმარისი, რომ რუსეთის შეერაღებული ჯარი იყო იმ ზოგში, თქვათ, ვინც ამებს არ უყოდა. Ძალიან სპეციფიკური კითხვა და ასე ამბობ, ასევე რომ სწრაფად გაგცე პასუხი. პირველი, ჩვენ არ ვამტკიცებდით ევრო არც აქ და არც მართლმსაჯულები საერთაშორისო სამართლის წინაშე ეფექტურ კონტროლს სახელმწიფო პასუხისგებლობის კუთხით, ანუ effective control under state responsibility არა. Rato, იმიტომ რომ ვიცით, რომ ეს არავის არ დაუმტკიცები აქამდე, გენოციდის საქმეში წააგეს და ამას აზრი არ ჰქონდა. თან აქ ჩვენ ანუ კონტროლის ტესტს ვიყენებდით, ასე რომ ვთქვათ, ამ შერაცხადობას ას შეერაღებული დაჯგუფების ქმედების შერაცხადობას რუსეთის ფედერაციისათვის ვიყენებდით ადამიანის უფლებებში არსებული შერაცხადობის ტესტის მიხედვით. ანუ ვამბობდით, რომ ისინი ფაქტიურად მოქმედებდნენ როგორც მათი ადგილობრივი თვითმმართველობა, local self government element-ი გამოიყენეთ და არ გვითქვია effective control of the persons. იმიტომ რომ ეს ტესტი არ იქნებოდა ასევე რელევანტური ადამიანის უფლებათა კონვენციისათვის და მეორე ეფექტური კონტროლის ტესტი, რომელსაც ჩვენ დავობით, ეს იყო ტერიტორიის ტესტი. ანუ ჩვენ ამბობდით, რომ რუსეთი პასუხისგებელი იყო ერთი ამ პირებთან მიმართებაში და მეორე იმისათვის, რომ ის აკონტროლებდა ტერიტორიას და ეს იყო ოკუპაცია. სხვადასხვა შემდეგი სლაიდში ამაზე მინდოდა საუბარი, ანუ და ამით იწყება. რუსეთი ამბობდა, რომ საერთოდ სხვებისთვისაც რო გასაგები იყოს, ძირითადი პრობლემა ნებისმიერი ადამიანის უფლებათა კონვენციის არის რა, რომ კონვენცია გეუბნება მეცხრდები სახელმწიფოს იურისდიქციის ფარგლებში. ანუ რეალურად საუბარი არის სახელმწიფო სუვერენულ ტერიტორიაზე, მაგრამ ამ სასამართლომ ასევე განაცხადა რამოდენიმე საქმეში, რომ სახელმწიფო პასუხისგებელი იქნება მისი პირების მიერ ჩადენილი დანაშაულისათვის, თუ ის აკონტროლებდა თავისი სუვერენული ტერიტორიის მიღმაც ტერიტორიას, მაგალითად თუ ის არის ოკუპანტი occupied power, ანუ თუ მან გაუშვა სამშვიდობო ჯარები, რომლებიც აკონტროლებენ მესამე სახელმწიფოს ტერიტორიას და მისმა სამშვიდობო ჯარებმა ან
ოკუპაციის დროს მისმა ჯარებმა დაარღვიეს ადამიანის უფლებები, ის პასუხისგებელი იქნება ამ ოკუპირებულ ტერიტორიაზე ან სამშვიდობო ჯარის მიერ დაკავებულ ტერიტორიაზე ადამიანის უფლებების დარღვევისათვის, მიუხედავად იმისა, რომ ეს ტერიტორია მისი სუვერენული ტერიტორია არ არის. რუსეთი ცდილობდა დაემტკიცებინა პირველი, რომ რომ ის არისო ოკუპანტი, ეს ერთი. Მეორე ამბობდა, რომ ძალიან მოკლე პერიოდში იმყოფებოდა საქართველოს ტერიტორიაზე და არ იყო საკმარისი იმის დასამტკიცებლად, რომ მან ის ეფექტურად აკონტროლებდა საქართველოს ტერიტორიას და შემდეგ ის უკვე იმყოფებოდა რუს აფხაზეთის და ოსეთის თანხმობის საფუძველზე. Ეს იყო მეორე და მესამე, რაც ამ აუდიტორიისთვის ცოტა ალბათ ცოტა ძნელი იქნება და ძალიან დეტალური, ის ცდილობდა, რომ გაემიჯნა აგვისტოს ომი სასამართლოში არსებული პრაქტიკისაგან, განსაკუთრებით ესე ვთქვათ, იგივე ჩრდილოეთ კვიპროსის შემთხვევა და ალსკაინის საქმე, რომელიც ამ ბოლო პერიოდში განიხილა სასამართლომ. Რა ქნა სასამართლომ? Სასამართლომ არსებითად ეს თემა არ განიხილა და თქვა, რომ ამ თემას მე განვიხილავ არსებითი განხილვის დროს. Მაგრამ თქვა, რომ ასე რომ ვთქვათ, prima facie არსებობს იურისდიქციური საფუძვლები, რომ მე ეს საკითხი განვიხილო. Ანუ ზოგადად ის, რასაც აპლიკანტი ამ შემთხვევაში დაობს, რომ რუსეთი პასუხისგებელია, თუ კი ის აკონტროლებდა ამ ტერიტორიას, არის მართებული განაცხადი. Და ამიტომ რამდენად ეს ეფექტური კონტროლი რუსეთს ჰქონდა ცხინვალის რეგიონთან მიმართებაში, ამას მე უკვე არცებითი განხილვის დროს განვიხილა უფრო დეტალურად. Რატო? აი, ამბობენ ხოლმე, რომ საქართველო ცხინვალს აკონტროლებს და რაღაც რიცხვები ხარ, ხო, 6-7 რაღაც რიცხვები ხო? Აი, ეს როგორ უნდა დაგინდეს, თქვა, ამწუხში რამდენად რა აკონტროლებდა ის დღემდე, აი, არის, მაგრამ თითქოს აი საზოგადოებაში არის გავრცელებული ეგაზი, რომ პირველი 2 თუ 3 დღე ქართული ჯარი აკონტროლებს ეს სიტუაცია. Მე ალბათ ახლა ძალიან შორს შეგვიწარგვიყვანს ჩვენ ამაზე საუბარი. ერთადერთი, რომელზეც ფაქტობრივის მიხედვით მე არ მაქვს ახლა პიროვნული, ფაქტობრივად ვიდავა შეიძლება იყოს იმაზე, რომლის პასუხისგებლობა დადგეს და იყო თუ არა რომელიმე სახელმწიფო ჯარების ეფექტური კონტროლის ქვეშ ცხინვალი ერთადერთი რვასთან მიმართებაში. დაგირეთის წერო ამ ძირითად დანაშაულების უმრავლესობა არ მოხვდა რვაში. ანუ ძირითადი დანაშაულების უმრავლესობა მოხვდა მას შემდეგაც სამხედრო მოქმედებით დამთავრდა, რაც ჩვენ უკვე გამოსული ვიყავთ. ანუ ძირითადი დანაშაულები წება 10-ში 11-ში, როცა ჩვენ გამოვდევნეს უკვე და რეალურად მსოფლებს აკონტროლებდა. თვითონ ცხინვალში როცა ბევრი დანაშაული ქართველებიც და არ მოხვდა, იმიტომ რომ არც არავინ არ იყო ქართველი ცხინვალში არასდროს. Ანუ ეს ხო ის სოფლები, რომელიც ანიგივე ოსების ეთნიკური ოსების მიმართ და რომელსაც ხო ეთნიკური ოსები ცხინვალში ძალიან ცუდა იყო სამოქალაქო. თუმცა რასაც ჩვენ სვამ კითხვას, ეს არის ძალიან მინდა ის სამართლებრივად, იმიტომ რომ ხა გვანცას მე ვიცნობ და იურისტია, ალბათ ზუსტად ეს იქნება საინტერესო, აი რვასთან მიმართებაში სასამართლო თუ გადაწყვეტს, რომ არის კონკრეტული თქვა ფაქტები სიცოცხლის უფლებასთან მიმართებაში, მასზე დაადგენს თუ არა თქვა რუსეთის პასუხისგებლობას. ეს იქნება ყველაზე ძნელი ამ შემთხვევაში, რომ ეფექტური კონტროლის ტესტის დაკმაყოფილება შეიძლება მან ძნელი იყოს, მაგრამ იქნება თქვა იგივე ის სხვა ტესტები, რომელიც საკმარისი იქნება პასუხისგებლობა კონკრეტულ სიტუაციაში გამოყენებული იყოს. მეორე, რაც ასევე ისევ იურისტებისთვის არის ალბათ მნიშვნელოვანი, არის რომ სასამართლო ძალიან საინტერესო იქნება არსებითი განხილვის დროს, სასამართლო როგორ გამოიყენებს საერთაშორისო ჰუმანიტარული სამართლის წესებს ადამიანის უფლებების დარღვევების ინტერპრეტაციისათვის, რადგან პრაქტიკაში სასამართლოს არ აქვს უფლება, რომ იმსჯელოს ომის დანაშაულებზე და თქვათ საომარი მოქმედების წესები პირდაპირ გამოიყენოს საერთაშორისო ჰუმანიტარული სამართლიდან და მიუსადაგოს ადამიანის უფლებათა ევროპულ კონვენციას. მაგრამ სხვა საქმეებში ხშირად საერთაშორისო ჰუმანიტარული სამართლის წესები გამოუყენებია სასამართლოს იმისათვის, რომ ინტერპრეტაცია გაეკეთებინა ადამიანის უფლებების დარღვევისათვის. რუსეთის ერთ-ერთი არგუმენტი სხვათაშორის ამ სასჯელში სწორედ ის იყო, რომ ისევ და ისევ ეს საქმეები, ეს საკითხი არ არის განსახილველი ამ სასამართლოსი. ეს არის საერთაშორისო ჰუმანიტარული სამართლის
სივრცე და საერთოდ ის არის უფრო სპეციალური ნორმა და მოქმედებს ამ უთამ მიმართებაში და ადამიანის უფლებები არ მოქმედებს ამ შემთხვევაში აგვისტოს ომის დროს მომხდარ ფაქტებთან მიმართებაში და არ არის სასამართლოს გარჯადი. Კიდევ ერთი არგუმენტი, რომელიც სასამართლოს წინაშე წარადგინა რუსეთის ფედერაცია, ეს იყო ის, რომ საქართველო ფაქტიურად ახდენდა ფორუმ შოპინგს, ანუ ფაქტიურად ჩვენ რამოდენიმე სასამართლოში შევიტანეთ ერთ და იგივე საკითხზე დავა და ამით საერთაშორისო სამართლის ფორსიებილიტი, აბა ვიმით აგნეს? Განჭრეტა საერთაშორისო სამართლის განჭრეტატობას უქმნიდით პრობლემას. Რატო? იმიტომ რომ ასევე ამ ფაქტებთან მიმართებაში ჩვენ გვაქვს კიდე მესამე სასამართლოში წარდგენილი სარჩელი, ამაზეც 10 წუთში თუ დარჩებით ჩვენთან ერთად მოგიყვებით. Თუმცა, როდესაც უკვე არსებითად განიხილა განსჯადობის საკითხი სტრასბურგის სასამართლომ, მესამე სასამართლოში შეჩერებული იყო სასამართლო დავა და შესაბამისად არარელევანტურად ჩაითვალა ამ საკითხის განხილვა სასამართლოს მიერ. Მე ასევე გელაპარაკეთ იმის შესახებ, რომ საქართველო ფაქტიურად დაობს, რომ ეს არის ადმინისტრაციული პრაქტიკა, ანუ თუ რუსეთი პასუხისგებელი აღმოჩნდება ადამიანის უფლებების დარღვევისათვის ამ სახელმწიფოთა შორის დრავაში, გამოდის, რომ ჩვენ რუსეთს პასუხს ვთხოვთ ადამიანის უფლებების ადმინისტრაციული პრაქტიკის დარღვევისათვის. ეს არის მნიშვნელოვანი, რატო? როდესაც ადმინისტრაციულ პრაქტიკას დაობ, მაშინ შენ შიდა სახელმწიფოებრივი საშუალებების ამოწურვის ვალდებულება აღარ გაქვს. Ეს ალბათ იმ იურისტებისათვის, ვინც ევროსასამართლოს პრაქტიკას სწავლობს და იცით, რომ ეს არის აუცილებელი მოთხოვნა. Სასამართლომ ამაზეც ამ ეტაპზე გადაწყვეტილება მიიღო, რომ თუ კი საქართველო არის მართალი და ეს არის ადმინისტრაციული პრაქტიკა, მაშინ შიდა სახელმწიფოებრივი საშუალების ამოწურვა საქართველოს არ ევალებოდა. ამიტომ უნდა ნახოს, რამდენად იურისდიქციული მოთხოვნები, აი სწორედ ის, რომ რუსეთი აკონტროლებდა ტერიტორიას და ჩადენილი იქნა ადამიანის უფლებების დარღვევები არსებითი განხილვის მიხედვით, უნდა ნახოს. თუ დამტკიცდა, რომ რუსეთი მართლა ჩადიოდა ამ დარღვევებს, გამოდის, რომ არსებობდა ადმინისტრაციული პრაქტიკა და შესაბამისად საქართველოს არ ევალებოდა წასულიყო რუსეთში და ჯერ იქ ამოეწურა სასამართლო მექანიზმები და შემდეგ მისულიყო სასამართლოში. თუმცა ჩვენ ასევე წარდგენილი გვაქვს ალტერნატიული არგუმენტები, ის რომ აზრი არ ქონდა იქ წარგვედგინა დავა, რადგან არსებული სამართლებრივი სისტემა იქ არ იძლევა კომპენსაციის მიღების შესაძლებლობას იმ დარღვევებისათვის, რომელიც არის დავის საგანი. Სანამ გადავალ შემდეგ ეტაპზე, როგორც გითხარით, ანუ ჩვენ გვაქვს ამ შემთხვევაში სტრასბურგის სასამართლოში პირველი ეტაპი გავლილი, სადაც სასამართლომ გითხრა, რომ მიიღო და თქვა, რომ აქვს იურისდიქცია საკითხი განხილოს. შემდეგი ეტაპი არის არსებითი განხილვა. უკვე არსებითი განხილვის პერიოდში სასამართლო განიხილავს კონკრეტული დარღვევების ფაქტებს და მიიღებს კონკრეტულ დარღვევების ფაქტებთან მიმართებაში გადაწყვეტილებას, ადგილი ჰქონდა ამ ადამიანის უფლებების დარღვევებს თუ არა. ეს ჯერ არ მომხდარა და ალბათ მომავალში მოხდება, ნამდვილად ვერ გეტყვით როდის ჩაინიშნება, მაგრამ ალბათ მომდენო ერთი წლის განმავლობაში ეს არ მოხდება, რადგან ჯერ კიდევ არ გამოსულა პირველ სახელმწიფოთა შორის დავაზე გადაწყვეტილება. Da, bolos, Marta Giulebi Saita Shoso Sasamartlo, International Code of Justice, esari mesami Sasamartlo, am esari meore sahemci pota shorisi sarcheri, omeri sakartlom tsaradgina Saita Shoso Donese. Sanam am sasamartloze gadavidode, ერთი ორი სიტყვით გეტყვით, რომ რამოდენიმე წლის განმავლობაში, როდესაც ხდებოდა თქვათ იგივე ჩვენი ტერიტორიის დარღვევა და ასე შემდეგ, ხო, რუსული ჯარის გადმოსვლა, ანუ თქვათ საჰაერო სივრცის დარღვევა, ჩვენ მუდმივად ჰქონდა იმაზე საუბარი, რომ ეს არის გაეროს წესდების დარღვევა და მარტივად შეიძლება ვიდაოთ ინტერვენციაზე, ტერიტორიული მთლიანობის დარღვევაზე, რიგ შემთხვევაში ძალის გამოყენების აკრძალვის პრინციპის დარღვევაზე, მაგრამ ამას ვერასოდეს ვერ ვაკეთებდით ზუსტად იმიტომ, რომ არ არსებობდა იურისდიქციული საფუძველი ამ სასამართლოში წაგვეღოს საქმე. Ანუ რუსეთზე არ ცოლდებოდა ამ სასამართლოს იურისდიქცია და ჩვენ უნდა მოგვენახა რამე სხვა მექანიზმი. Არ მოგატყუებთ, რომ ამ მექანიზმის მონახვაზე ომამდეც ფიქრობდით, თუ კი არსებობდა ესეთი მექანიზმი, რატომ? Იმიტომ, რომ საერთაშორისო მართლმსაჯულების სასამართლო ითვლება ერთ-ერთ ყველაზე, ასე ვთქვათ, ობიექტურ და
სიმართლის მთქმელ სასამართლოდ და მორალურად ძალიან მნიშვნელოვანი იყო თუ კი ჩვენ მოვახერხებდით ამ სასამართლოში საქმის წარდგენას და გამარჯვებას, რადგან ეს იქნებოდა საერთაშორისო დონეზე გადაწყვეტილება, რომ რუსეთი პასუხისგებელია ან იმ საერთაშორისო სამართლის პრინციპების დარღვევის, რაც აქამდე ხდებოდა, ან ამ ადამიანის უფლებების დარღვევის, თუ კი არსებობდა შესაბამისი მექანიზმი, რომლითაც ჩვენ წავიდოდით სასამართლოში. Და მართლაც მოხდა ისე, რომ სამწუხაროდ, ჩვენ სამწუხაროდ მოხდა 2008 წლის აგვისტოს ომი, ამის და ამავე დროს მანამდეც ჩვენ ფიქრობდით, რომ უკვე არსებობდა საფუძველი ერთადერთი კონვენციის ფარგლებში, რომელიც იყო რასობრივი დისკრიმინაციის ყველა ფორმის აღმოფხვრის შესახებ კონვენცია გაეროს ფარგლებში, რომელიც აღმოჩნდა ერთადერთი მექანიზმი, სადაც ჩვენს და რუსეთის ფედერაციას ვიყავით წევრი და მას ჰქონდა და ამ კონვენციის დარღვევის შემთხვევაში მართლმსაჯულების საერთაშორისო სასამართლოს ექნება